სამშობლოს გაყიდვით შემოსული ფულის დედა ვატირებ. ვინც მაგას მიესალმება იმის, თუ ფურის სანაცვლოდ აქ არაბული ქალაქები უნდა გაგიშენდეს, ეს არის საშიში, ეგ არის საფრთხის შემცველი. ფული ავტომატურად სიკეთეს არ ნიშნავს. ფული კარგი მაშინ არის, როცა ის არის პატიოსანი გზით ნაშოვნი. როცა ის არ არის ნაშოვნი ქვეყნის გაყიდვით, ღალატით, სხვადასხვა არაკეთილსინდისიერი გზით, როცა ადამიანი შრომობ, ქმნი დოვლათს და შენი ოფლის და შრომის საფასურს იღებ, ეგ არის კარგი ფული. ამიტომ ეგ გავიგოთ. და მაგას ისე კი ნუ შევხედავთ, რომ პენსია გაგვეზრდება და სამუშაო მექნება, არ მინდა ეგეთი არც პენსია, არც სამუშაო, არ მაგას მერჩევნია მშიერი მოვკვდე. არ იყიდება, კაცო. რავი, ნარკოტიკებით ვაჭრობა დაუშვათ ამ ქვეყანაში, კაცო. იცით რამხელა ფული შემოვა? ან გავყიდოთ საერთოდ საქართველო და იცით რამხელა 7 მილიარდი იქნება ხურდა, იმდენი ფული შემოვა. და კარგია მერე? აი ესე უნდა მიუდგეთ, კაცო, თორე ფული არ არის საჭირო და ეკონომიკა არ უნდა გაიზარდოს და პენსიამ არ მოიმატოს და სამუშაოები მაგას ვინ ამბობს? 7 დეკემბერს, 16 საათზე. აქცია არაბიზაციის წინააღმდეგ.